საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებული ძალების მეხუთე ქვეითი ბრიგადის კაპრალი დავით ლომინაძე გარდაიცვალა. როგორც თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, გარდაცვალების მიზეზი გულის უკმარისობა გახდა. მომხდართან დაკავშირებით საქმე საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის სამხედრო პოლიცია იძიებს საქმე. სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ჯარისკაცი გარდაიცვალა და თავდაცვის სამინისტრომ სამხედრო პოლიციამ 116 მუხლით აღძრა სისხლის სამართლის საქმე. ეს არის 116 მუხლის პირველი ნაწილი, რაც მოიცავს იმას, რომ ეს არის სიცოცხლის მოსპობა გაუფრთხილებლობით. თავისთავად ეს ბადებდა გარკვეულ ეჭვებს, იმის გარეშე, რომ ეჭვი არ ყოფილიყო საფუძვლის გარეშე, სისხლის სამართლის საქმე არ აღიძრებოდა. თვითონ უწყების ოპერატიულ გამოხმიანებას, რაც საქმის ყურში ჩააყენა თვითონ საზოგადოება, ეს არის ძალიან მისასალმებელი.